გამარჯობა მეგობრებო. გამომწერმა მთხოვა რომ მეთამაშა თამაში Dark Riddle. ეს ძალიან გავს Hello Neighbors, მაგრამ რაღაც განსხვავებული არის თამაში. Oh my god. ეს მართლა გავს Hello Neighbors. შეხედეთ, დრონი ავიღე. ვიშვებ დრონს ალბათ მეზობელთან. აი მე ძალიან ხმამაღლა და ვაიმე, ეს მე ვარ? ნუ პროსტო დავფრინავ დრონით. ვაიმე, რაღაც მოვიდა. მეზობლის ეზოში დავარდა. უნდა გავაღო კარიო, აი აქ მეუბნება რაც უნდა გავაკეთო და რო არ მითხრას არაფერი, შეიძლება მასე. ეს დაკეტილია და ვერ გავდივარო. ვაიმე. გამარჯობა, officer. მეუბნება რა უნდა გავაკეთო და მაშინ რა აზრი აქვს თამაშს? როგორ დავდო? აჰა. დავხვდები პროსტო, ხო? პოლიციელს კიდე რაღაც. აქ უნდა მივიდე. ამ ისრების გათიშვა მგონი არ შემიძლია. ავიღე დრონი. რა სახე მაქვს? ეს რა, ეს Hello Neighbor-ია? ხოჭო ხომ ასე დაცინე. ჰა? რა ხდება? დენმა დაარტყა? სანამ წავიდე? ესე რო ავიდე, ანუ შემიძლია პრინციპში, ხო? არ დაკეტილი არისო. ესეც დაკეტილია. კაი, მაინც ეთება. კრუქს დავარტყავ. ხო, აი აქედან უნდა ვაშლი უნდა ავიღო? რისთვის მაგრამ? რო ვესროლო? ფანჯარა უნდა ვაიმე, შემთხვევით. აჰა. ვაიმე, მეზობელო. I'm sorry, აქ ხართ? გამარჯობა მეზობელო. მე თქვენი ახალი მეზობელი ვარ. სასიამოვნოა თქვენი გაცნობა. გასაღები. ვაიმე, ხა ეს ვიღაც შემოვა? ვაიმე, მხედავს. ხმაც რო არ არის, ჰა? მხედავ რა? აა! გავიქცეთ! გავიქცე მალე! გავაღე! გავაღე! და როგორ გავაღო კაცო? წავიდა მანე სად არის ვაიმე? რა? გამარჯობა. არაფერს არ შვება. მაცალე. გავაღე თუ რა ანუ? სად არის გასაღები? უკაცრავად თქვენ გაქვთ? სად წავიდა გასაღები? გადავაგდე მოკლედ გასაღები გადავაგდე რა და გავიჭედე მოკლედ. დამიჭირა. რა ვერაფერი ვერ გავიგე. ეს რა არის? თავიდან უნდა გავაკეთო. ეს რა არის? ფორტუნა? რა შუაშია? ეს რა არის? რაღაც რა გამოდიდა? რა ფუ! ღმერთო ჩემო. ეს რა ჩემი ფეხები არის? ეს უნდა დავაჭირო? მაცალეთ, მაშინ გასაღები არ არის აქ არსად გასაღები. მოკლედ თავიდან შევედი, რადგან გასაღებს არ მაძლევს. აჰა. ამის გატეხვა ვიცი, მარტივი არის. ვიღებთ ამას, გასაღებს. კაი, ამ ტიპმა დაგვინახა. კაი, გავიქცევი. აჰა. არა, მაგას ნუ აკეთებ. აჰა. გავაღე. დამიჭირა თუ რა არის? დამცინის. რა? მოკლედ არ ვიცი, მაგრამ ამის გახსნა შემიძლია. ეს კაი, ამის აღება შემიძლია. ვერ რა? ვერ გავიგე. იმასთან უნდა მივიდე? რაღაც ხალხი არის. ვისთანაც შემიძლია დაველაპარაკო. ეს Hello. ვინ არის? გამარჯობა, გამარჯობა. რაღაცებს ყიდის ეს ტიპი. მაგრამ რათ მინდა რომ, ანუ არ ვიცი რა არის იქ ჯერ. ჯერ არ ვიცი და რათ მინდა ერთი მითხარით, აქაც შემიძლია შევიდე. რა არის, რა ხდება აქ? სად ვარ? რა არის? ანუ ხალხს გვიჩვენებს ვიღაც გოგო, არ ვიცი. აჰა, კარები გავაღე. ეს რა ფორტუნაა? აი რომ დავსპინო შემიძლია? ფული ღირს. არ მინდა მადლობა. აჰა. ვაიმე, დამსდევს, წადი. დამსდევს კიდე. წადი ბიჭო. ბებო მიშველე, ბებო! რატო დამსდევს? ესე რო გადავხტე, ჰოპა. აჰა, всё, დამკარგა. დამკარგე? და ეგრე. სანამ იქ კრუ გავს რაღაცებს აკეთებს, ამას გავაღებ. შევიპარები. ვაუ, ვაუ, ვაუ. ეს რა არის? რაღაც კოდი მჭირდება. ვაიმე ღმერთო. ვაიმე! მეორე სართულზე ვარ. რამდენი სართული არის აქ?. და მიდახა. ფანჯარაში როგორ გადავხტე? გადავხტე! ეს რა არის? ესე მიჭერს, აი ცოტათი კარგი გრაფიკა რო გაეკეთებინათ, ეს მოძრაობები კაი იქნებოდა. კატა? კატას აქ რა უნდა? ეს რა არის? აჰა, აქ ანუ რაღაც კოდი 512, 512. გამარჯობა ბატონო. 512, რისი კოდია მითხარით? აქ რა ეწერა? No kids. ძალიან, აუ, ძალიან ბევრი სახლია და შემიძლია ყველგან შევიდესავით. ვა, მაგარია ეს ამის გადატანა შემიძლია. ეს ჩემი სახლია, როგორც ჩანს, ხო? აქედან შემიძლია. აა, შემიძლია ვუთვალთვალო. აბა მოდით ვნახოთ. არ მუშაობს? ნუ რა თქმა უნდა. თამაში შემიძლია. რა? რა? ეს Hello Neighbor-ი არის თუ რა არის, კაცო? აა, აქ ქულებს ვაგროვებ. კაი, არ მინდა ეგ, კაცო. სად ვარ? რატო ვჩნდები სხვა ადგილას მე? არ ვიცი. აი ეს რა არის? აი არ ვიცი. რაღაცები ირთვება. აა, ამას უნდა დავაჭირო? მივხვდი, კაი, მაინც ანუ ეს თამაში არის თუ რა არის? ანუ ვერ გავიქე. კაი. აა. მაგას უნდა დამეჭირა, კაცო. არ ვიცოდი. აქ რა გვაქვს? რისი რა? აა, ანუ ეგ თამაშებია, მივხვდი. ვიღაცები, აა, ესენი უნდა გავანადგურო. უცხო პლანეტელები, ხო? всё, ეგა 30-მდე უნდა მივიდე. ღმერთო ჩემო. აი, მოკლედ ეს სათამაშო სადღაც ვარ რა. ვა, ვაიმე. შეგ რატო ვარ? აი, რატო ვჩნდები აქ? ვერ გავიგე მოკლედ. რატო ვჩნდები აქ? ვერ გავიგე, სად ვარ ვაფშე? და რა ჩემ ფეხები ხდება? აჰა, აქ რაღაცები იხსნება და არ ვიცი რა. როგორ გავიდი აქედან? გეხვეწებით, აი. რო გამიღოთ კარი? აა, თუ აქედან ვერ გავალ, სანამ ამებს არ გავივლი? Really? აა, მერისთან უნდა მივიდეო. გამარჯობა მერი. Came here. რაო, აბა. რა მეთხრა? აა, ამ ჯანდაბაში ვიყავი წეღან. რო ვერ გავიპარე იქიდან. აა, მან არ მინდა მან შესვლა იქიდან, ვერც გამოვედი კაცო. კაი. აა, ეს ჩუპაჩუპსი არ არის? ვიღაც აგენტი არის, ეგ გოგო თუ რა არის? რა ვერ გააკეთე? 512. უნდა რამენაირად გავაღო გარაჟი. რამენაირად. კაი. რამენაირად. ვაშლი მჭირდება. აჰა, სამი ვაშლი თუ რამეა, გავიპარები. კაი, გარაჟი როგორ უნდა გავხსნა? არ ვიცი, მაგრამ ანუ შემიძლია აქედან შევიპარო. აი, რაღაც ვიპოვე. არ ვიცი, ყველაფერს ავიღებ, რასაც კი ვიპოვი. ვაიმე, არა, არა, კაი კაცი, კაი კაცი. კაი კაცი, მალე, კაი კაცი. მორბის? არა, მთავარია აქ დავიმალო. Oh, so creepy. მეზობელი ეგ. ჩათლახი. კაი, მაგალითად მეორე, რა არის ეგ? აქ სკივრში შემიძლია აი ეს მაგალითად ჩავდო. კაი, მოდით მეზობლის სახლში შევიპაროთ. ჩაკუზული შემიძლია ვიარო და არ შემამჩნევს, ვერაფერსაც ვერ გაიგებს. ვერაფერსაც ვერ გაიგებს რა. აა! ვაიმე, მორბის! სწრაფად, ცოტა სწრაფად ირბინე. ვაშლი როგორ გავმაზე? ფანჯარაში ვერ მოვარტყი. რასა გავხარ მეზობელო? მაინც გავიგებ რას მალავ მანდ. კიდე ერთი ვაშლი. აი, გამოდის რომ ვაიმე საიდან ვერ დავინახე? ვერ დავინახე, კაცო. სახლში რომ მოვარტყა. ეს ვაშლი. რა? ვინ მორბის? ვერაფერი. აა, ამის განაც უნდა გავიქცე? აქ არ ვაიმე, აი რა, რაღაც ხმებია, დასრულებული თამაში არაა, როგორც ჩანს. ანუ აქეთ ვერ მივალ. კაი, გავიგე. ამ ტიპთან რაღაცები იყიდება. პონჩიკებს ყიდით? და აი ეს რაღაც ხო არ ვიყიდო ეგ? ვაიმე ვიყიდე. კაი, მადლობა. ვაიმე ვინ რა? ღმერთო, ჩემ გული გამისკდა. იქნებ ამით გავჭრით რაღაცებს და მიდი. არა, ჯანდაბა. ჯანდაბა მაგის. არა, კაი, მაშინ ამას შევინახავ. შეიძლება დამჭირდება. შევიპაროთ მეზობელთან, ხო? ხო ასეა? ჩაკუზული ვიბლი მეთქი, კაი, გაჩერდი. ეს ტიპი სულ მანდ არის, ანუ ხო? ძალიან სახიფათო ადგილი არის. კაი. მე გავიგებ როგორ გავაღო ეს გარაჟი. როგორ გავაღო მაგის გარაჟი? 512. რა 512, ა? რა 512? გავიქცეთ. ფრთხილად შევიპაროთ. ვაიმე, ვისი ხმა არის? ეს რა არის? ეს რა არის? რა ჩემი ბაღები არის ეგ? ბიჭო, როგორ დამიჭირა? ღმერთო, ის რა რობოტი იყო? სად ჯანდაბაში ვცხოვრობთ? წადი, არა, წადი. წადი აქ. გეხვეწები, წადი აქედან. ვერც შემიძლია სახლში შევიპარო. ძალიან რთულია. დაბოდიალობს მან, დაბოდიალობს, კარგი. მაგრამ პრინციპში აქედანაც ხო შემიძლია, აი ესე გავიპარო. უცებ აქეთ სად ვარ მაინც? ვაიმე. მუსიკა ჩაირთო. არა, აქ არ მოვა მაინც. შემიძლია? კომბინაცია. კომბინაცია უნდა ვიპოვო? არ ვიცი, მაგრამ აქ რა დევს? არაფერი არ დევს. არასწორი კომბინაცია არისო. აქ არაფერი არ დევს. აქ ვაშლი დევს. აქ არაფერი. კაი, გაუგებარი რაღაცა არის. ეს რა არის? ეს მაგის ძაღლია? ძაღლი რობოტი? ხო არ მეღა დავებით. რა რობოტი? ვაიმე, რისი ხმა იყო? აქ საჭირო არის ოქროს რუკა. აქ მორბის. ღმერთო! არა, არ არის ახლოს და როგორ მიჭერს? ვაიმე, გავაფრენ ეხლა. დამაცადე, ორი წამით კაცო. კაი, აბა ვინ არის აქ? ვისთან შეგვიძლია დავილაპარაკოთ კიდევ? ეს რა არის? ბურთი? საჭმელი? აქ შემიძლია შევიდე? ანუ შესვლა ყველგან შემიძლია. კატა? აა, ეს იმ ბებიას კატაა. მაიცადეთ და. გამარჯობა, გამარჯობა. ძალიან ბევრი რაღაცა არის აქ, ძალიან ბევრი სახლია, ძალიან ბევრი ხალხია. აჰა, კიდე ერთი ტიპი. ანუ რაღაც ქვესტები უნდა შევასრულოთ. პირველი არის ჩვენი მეზობელი და დანარჩენები აი ეს ვიღაც ხალხი. ეს მერე მეუბნება გარაჟი უნდა გავაღოთ, მაგრამ როგორ არ ვიცი. აქაც რო შევდივარ, ეგრევე ხალხი. აქედან უნდა შევსულიყავი? რა კოდი იყო? გატახტი! მალე. თითქოს ძალიან ნელა შვება რაღაცებს და ეგრევე მიჭირს, ნახე ძალიან სწრაფად მოძრაობს. დამინახა თუ არა ეგრევე ჩემთან ჩნდება რანაირად ერთი გამაგებინეთ. წადი, მიდი, წადი, შედი. მალე შედი. კაი, დავკრუგოთ. წადი. წადი. იქიდან მირბის. რას ეშვება? ვერ გავიგე. კოდი რა არის? გაიწიე კაცო. 512. კაი. ის სად გაიქცა? კოდი, მიდი მალე. 512. მარტივი იყო. ეხლა ეს უნდა გავაღო, ხო? აჰა. ვაიმე, რა მარტივი ყოფილა. ეს რა არის? აა, ეს ვინ არის? მაინტერესებს ერთი ეს გოგო ვინ არის? Yes. Okay. ხო, შოკშია. Cool. Okay, okay. და ეხლა აქ უნდა შევიდე? რო არ მინდა, აქ ვიყავ. არ დაკეტო ოღონდ კარი, კაი. კომპიუტერი უნდა ჩავრთო. რომელი? ესა? ღმერთო ჩემი, თუ ეს? კაი, მგონი ვრთავ კომპიუტერს. კი ჩავრთე. აა და კომპიუტერი უნდა გავაფუჭო ეხლა. რა როგორ უნდა გავაფუჭო? ესენი უნდა მოვკლა? ვაიმე ცოტა მალე, ძალიან ცოტა დრო გვაქვს. ძალიან ცოტა დრო გვაქვს. ფუხ, მოვიგეთ. ჰა, კიდე კაი. თავიდან ამის გავლა არ მინდოდა. აჰა, რაღაც ხდება. რაღაც ჩავრთეთ. ეს რა აპარატია ეს? ხო, ეგ უკვე ვნახეთ რაღაც არ ვიცი, ეგ ვინ აი მეც ასეთი რეაქცია მქონდა. არ ვიცი. ვაი მე მგონი ვიღაცას ცემა. ვიღაცას ცემის მგონი. აა, ეს რა? ეს რა არის? აა, აქედან უნდა ღმერთო ჩემო, სად რა ხდება? ეს რა ადგილია? მოკლედ, ერთი წამი. მანდ ვერ შევდივარ. აქ რაღაცას უნდა დავაჭირო ამას. აჰა. всё? არა, ალბათ კიდე ამას. კიდე ამას. ამდენი რატოა? არ ვიცი, მე რაღაცებს დავაჭირე და არ ვიცი რა ვქენი. რა ადგილია? დაქი? კიდე დაქი? დაქის აღება რათ მინდა კაც? რათ მინდა დაქები ეხლა? აი რეჩაგი გვაინტერესებს ჩვენ და არა რაღაც იხვები სათამაშო. დავაჭირე, რაღა გინდათ? რაღაც სხვას უნდა დავაჭირო? იქნებ ყველა დაქი უნდა ჩავდო შიგნით. იქნებ გაიხსნება მაშინ. თქვენი დაქური წესები მე არ ვიცი, ასე რომ აა, ეგ ხო იქნებ აქ უნდა ჩავდო. ნახეთ. და როგორ ჩავდო შიგნით? ეს ვაიმე რა დებილი ვარ. ერთი ნახევარი საათია დავდივარ და არ ვიცი რა უნდა გავაკეთო. და პროსტა ეს ვიღაცა აქ უნდა დამესვა. ღმერთო! ყოველთვის მგონია რომ უფრო რთული უნდა იყოს ვიდრე არის. აა, ის ვიღაც გოგო დაიჭირა. სად მიყავს? აი მე. მიდი, მიდი, მიდი ახტი. აჰა. ღმერთო ჩემო, ძლივს გამოვედი. Food, საჭმელი. ეს კარი იღება? არა. იქნებ დაბლა არის, ხო? არა, არა, არ არის დაბლა, არ არის დაბლა. კრუგი უნდა დავარტყა იქნებ და. ხო და იქნებ და კრუგი უნდა დავარტყა. ესე ჩუმად ჩავიკუზები. იქიდან გავალ. გვერდზე ვაიმე. ვაიმე იქიდან რისი? ვაიმე აქ ვაიმე კამერებია და მაგიტომ პოულობენ. კამერებია და მაგიტომ პოულობენ. ეს რა არის? ეს რა არის? არ ვიცი რა არის? ვაიმე როგორ პოულობს. კაი, ეს რა არის? ღმერთო, აქ რო დავაყენო? აჰა. რა საშვება ეგ არ ვიცი. რა საშვება ეგ არ ვიცი. გამადებე თავი. გამადებე თავი. სად არის? სად არის? ხო და წადი ჯანდაბაში. გააღეთ კარი. ვაიმე, მალე, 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 ზემოთ, ზემოთ, ზემოთ ადი. ვაიმე, არა, უფრო ზემოთ. ვაიმე. ვაიმე, მიშველეთ. ღმერთო ჩემო, რას ავშვები, არ ვიცი. გააღე კარი. ფუ. ძალიან რთულია, რადგან ეგრევე დამსდევს. ძალიან რთულია. აი, ჩაკუზვაც კი არ შველის. ანუ კამერებს უნდა შევხედო, სადაც არის კამერა. აა, იქაც არის გვერდზე კამერა. მაშინ ესე, ახტი? ჩუმად. ნუ, არ ვიცი, მაგრამ აი რა ვერ ხარ? ვაიმე? ვაიმე? ის რა არის? არ ვიცი, მაგრამ ზემოთ ვერ ავალ? არ ვიცი, აი არ ვიცი რა ხდება. ესე დაკეტილია. ნუ რა თქმა ვაიმე არა, აი როგორ უნდა გავიპარო აქედან, ვერ გავიგე. აუ, წადი რა აქედან ეს. ვაშლებს შევაგროვებ ჯერ. აჰა, ეს პოლიციელიც უთვალთვალებს. რა თქმა უნდა, რაღაც უცნაური ხდება აქ, ამ სახლში. და მინახავს ეხლა ეს სტუპიდი. თუ არა? რა თქმა უნდა დამინახა. ნუ რა თქმა უნდა. ახ, აი, ვერც ვხვდები. იდიოტიზმი არის რა. რას აშვებენ ნახეთ რა, რას დახტუნაობს? ვაიმე! ესეც მიჭერს. ამასაც უნდა დაუკვირდე, იმასაც უნდა დაუკვირდე. რა უბედურებაა, წადით აქედან რა. იცით რა არის, ბლასტერი ხო არ ვიყიდო? ჰაუ ჰაუ, ყიდვა მინდა კაცო. ესე იგი, რა არის? ეს რო ვიყიდო? ვაშლებით ისვრის. მე ცოტა მაქვს ვაშლი. მეზობელს გავარტყავ. ჰაჰა. ელემენტი ვიპოვე, რისთვისაა, არ ვიცი. წადი! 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 დებილობა რაღაცა არის, არ მუშაობს ნორმალურად. არ მუშაობს ნორმალურად, არ მუშაობს. დებილობა. მაგარი დებილობა. გამიღეთ კარი. გაიწიე, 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 გაიწიე. აქ რა არის? კოდი? არ ვიცი, კოდი. კოდი არ ვიცი, გამონებე. 512? ხო არ მეღადავებით. 512. ვრონგია. ვრონგია. არასწორია. არასწორია. არა, არ მუშაობს ეგ რაღაცა. აქ გატეხილი ყოფილა. ჰოპა. გადმოვხტი? გადმოვხტი მალე, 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 მალე დაგაზი აქედან გააღე კარი. გეუბნებთ, ეგრევე უკან დამსდევს. ჩათლახი ეგ ნაგავი. კარგით, მოდით ჩუმად შევიპაროთ. მე ვაშლები მჭირდება, კიდე ვაშლები მჭირდება ყოველი შემთხვევისთვის. კიდე ერთი ვაშლი. ჯერ უნდა დავკრუგო, რომ გამეკიდოსავით რა. აჰა. აქედან შევიპარები მალე. ჩუმად სწრაფად. არაფერი არ უდევს. აქ არაფერი არ უდევს. გადი, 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 გახვეწები, სად არის ასასვლელი? სად არის ასასვლელი? აქ ისევ იმასია. ჰა ჰა. ვა, აქ საიდან? ბიჭო, საიდან? საჯანთ ესე? ჰა! ამით ფული გროვდება თუ გავარტყი? გეთქვათ კაცო, ეს რა არის? ამის შესახებაც შემიძლია ვფიქრობ. არა? უფრო ხშირად გავარტყავ მაშინ. არა! რა მაგარი რაღაცა ყოფილა ეს ბურთი. ერთის აღება შემიძლია მხოლოდ. კაი. მივხვდი, ანუ ამით შემიძლია გავარტყა და ცოტა ხნით გაიჭედება სავით და შევძლებ აი ესე შეპარვას. კარგად იყავი. Goodbye, goodbye. არა! არა! დამსდევს! მომსდევს! მომსდევს! აქედან პროსტა გადახტობა შემიძლია, მაგიტომაც შევდივარ. ჯანდაბა, მაგარი დებილობა რაღაცა არის, მინდა გითხრათ. აი აქ არის, წადი ჯანდაბაში რა. მოდი აბა. ხო და ეგ არის. იყავი მანდ. ჩუმად, აი ჩუმად კარს დავკეტავ. ჩუმად. და როგორ? ისევ? აჰა. წადი ჯანდაბაში. 6 წამი მაქვს დრო. ვაშლებს ავიღებ ჯერ. წადი! წადი! Fuck off! Fuck off! ვაშლი. აბა აქ რა ხდება? და აი ისევ მორბის. აი ეს რაღაც რანაირად კარში მაგარი დებილობა თამაში არის რა უბედურებაა, ეგრევე მიჭერს. არაფრის გაკეთება არ შემიძლია. აუ, წადი ბიჭო, წადი დამანებე თავი. ორი წამით მაინც რაღაც გამაკეთებინე, ვერაფერი ვერ გავიგე. და ძალიან ნელია გეფიცებით რა. მე ჩამეძინება სანამ რაღაცას გააკეთებს. ვიცი რომ დამსდევს, მაგრამ წადი. აუ, მადლობა. მადლობა. ჯანდაბა მაგათი. 512. 512. ისევ აქ არის, აი, ხმა მაინც იყოს, რომ იწყება რაღაცა, რომ მიჭერს, არ მიჭერს, მე რა ვიცი, მოკლედ გამიშვით აქედან და რა თქმა უნდა ვერ ვიპარები, რა თქმა უნდა, რა. რა თამაშია ესეთი? ნერვებს მიწყვიტავს და ვსიო. აქაც აქ რაღაც ოქროს კარტაო თუ აგე. გადი! გადი, ვაიმე ვისროლე. ვისროლე? გავარტყი. ძალიან სწრაფია, რატოა ესეთი სწრაფი არ მჭირდება. ვაიმე ძალიან მიშლის ნერვებს ეს ტიპი რა, ძალიან იმენა. ანუ კი შემეძლია ჩუმად ვიარო და რამე, მაგრამ აქ აზრი მითხარით? ეს დაკეტილია, რა თქმა უნდა დაკეტილია. აქაც დაკეტილია. და აი ნახეთ, არ ვიცი, ამის თამაში შეუძლებელია. არ ვიცი, ამაზე მე დავამთავრებ, რადგან ამის თამაში შეუძლებელია, პროსტა აი ნახეთ ერთი. აჰა, ესე მაინც გავარტყავ. სად დამივარდა ვაშლი? მოდი აქეთ. აჰაჰაჰა. მე მარტო გარტყმა შემიძლია სახლში, იმენა აი ძალიან რთულია შეპარვა. ეგრევე ჩემთან ჩნდება. ტელეპორტი აქვს თუ რა ჯიბეში? მოკლედ არ ვიცი. ვინმეს თუ აქვს ნათამაშები და მიწერთ კომენტარებში თუ საერთოდ გაიარეთ ეს თამაში, თუ გადარჩით, როგორ შეიპარეთ საერთოდ სახლში და ასე შემდეგ. ნახეთ, მორფის კიდე წადი აქე და დავადები თავი ბიჭო. მე ამაზე დაგემშვიდობებით, შევხვდებით უკვე ძალიან მალე სხვა ვიდეოებში. ნახვამდის.